მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება პოკერის კარტი, რომელიც ითავსებს აგრეთვე ტაროს ინფორმაციასაც, ტაროს პროგრამასაც. ეს იქნება ერთგვარი ტრანსცენდენტური თამაში და თქვენ მოგეწოდებათ ინფორმაცია, თუ როგორ პალასაზე გახვალთ, როგორ ენერგეტიკული ველი იქნება ეს მომავალში. Ჯერ მოდით ვნახოთ ეხლა როგორ პალასას გადიხართ, ანუ როგორ ენერგეტიკულ ველზე იმყოფებით, რა არის ეს, რა ენერგეტიკა ტრიალებს თქვენთან. Და რო გაიშლება, კარტი გაიშლება უფრო სწორად სამ რიგად. Ანუ ეს სამი ვარიანტის ტოლფასი იქნება. Აბა ვნახოთ, რა ველს გადიხართ თქვენ ეხლა, რა პალასაზე გეხართ. Პირველი, როგორ ხედავს კარტი თქვენს ენერგოინფორმაციულ ველს, რომელ ველსაც გადიხართ. Სამ-სამი ესეთი კარტი იქნება. Პირველი ვარიანტი, მეორე, მესამე. მესამე. აი ესე. Მე წავიკითხავ კარტს და თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც იქნება საუბარი. Აი მომავალზე კი, მომავალზე თქვენ უნდა მოახდინოთ კონცენტრირება და ჩაიფიქროთ. გესმით? შემდეგ გაშლაზე. Ეხლა კი ვისაუბრებ, ესე იგი, თქვენს ეხლანდელ აწმყოზე. Აწმყოში რა ენერგეტიკულ ველს გადიხართ თქვენ? Ჩანს. Აქ ჩანს, ესე იგი, მშვიდობიანი სიტუაცია, იმედი გაქვთ მომავლის, მშვიდობიანი სიტუაცია როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე ფინანსებთან დაკავშირებით და გაქვთ კიდევ მეტი სიკეთის იმედი. ნახოთ აბა ეს მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი ჩანს აქ ასეთნაირად. Სულ რაღაც ახალი დაწყებული გაქვთ თქვენ საქმიანობა, ასე ვთქვათ, და იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Მაგრამ რა ვუყოთ აი ამ ტუზის ყვავს, რა ვუყოთ? ვნახოთ აბა რა ხდება აქ ტუზის ყვავთან. ტუზის ყვავი, ამოტრიალებული ტუზის გული. Ზემოდან დაემთხვა ტუზის გული, ისეც ამოტრიალებული. Ანუ აქ მაინც და მაინც არ გიმართლებთ სიყვარულში, რომანტიკულ ურთიერთობაში. Აი აქ მეორე ვარიანტზე მაქვს საუბარი. მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში და ვსაუბრობ თქვენს ეხლანდელ მდგომარეობაზე. Რა ენერგეტიკულ ველს გადიხართ? მესამე. ოთხიანის მონეტები, ათიანის კვერთხები და ექვსიანის ჯვარი. Ანუ ექვსიანის კვერთხები, აქ ესეთი რაღაცა ჩანს, რაღაცა საქმეში იმარჯვეთ, ჰარმონიზირება ჩანს, საქმეში გამარჯვება და გზნობთ რაღაცნაირ ტრიუმფალური სვლა. Ну, რაღაცნაირად ძალიან ახფთოვანებული, ესეთი გახარებული მიდიხართ, მაგრამ არ დაგავიწყდეთ ის ადამიანები, ვისი დახმარებითაც თქვენ გახვედით აი ამ პალასაზე, ასე ვთქვათ, ენერგეტიკულ ველზე. მათი დახმარებით გახვედით და უნდა მადლობა უნდა უთხრათ უბრალოდ მათ, იცით, რომ აი ასე ვთქვათ, ჰარმონიზირებულად შეგერგოთ და საერთოდ ზოგადად მადლიერება წარმოთქვით სამყაროს მიმართ. Თუ ჩვენ ვიღაცა გვეხმარება, ეს სამყაროს ხელით ხდება ეს დახმარება. აი ეს უნდა გაითავისოთ, ეს უნდა შეიქმნათ ყველამ. Თუ ვინმე გვეხმარება ჩვენ და გვიმართავს ხელს, ეს ხდება სამყაროს მითითებით, სამყაროს დახმარებით ეს ყველაფერი. Თუ გვიმართლებს მაგალითად საქმეში და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ზემოდან ხდება, ზემოდან იმართება. ეხლა რაც შეეხება მომავალს, მომავლის ენერგეტიკული ველი, როგორ ენერგეტიკულ ველს გაივლით?
Mim din areus transcendentul tamașita, mazlobat cuen, romi urupta mismet, da vinciter staros arhs. Rogor energetikul velze gahvalt. Ahlo mamalalshi. Pirul gashlashi, nemgoni shua variant și tot aici este arasa surveli pasuhii orogorț mahsos. Aiam pirul și da mesa meși upro imediani. Vna hota barogorșeițul baihla situația. Pirveli meore da mesa me. Muahtinet concentrere ba, samo mavlo miznepse da gegmepse. Da ce ai picret, tu gindat sami veric și ce ai picret schoda schoa. Ceana picris schoda schoa șegit, schoda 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 ai tu keni gegmepi da miznebi. Tu gândești mărdu erțe. Da, uite, hot. Pirveli, zeta. Tu gândești să mă mă vlog egmebi, da? Mă mă vlis energeticului veli. Mă mă vlis energeticului veli. Aici este situația. Atianis xmlebi amovida. Atianis xmlebi amovida. Este niște lucruri mai sus. Răgaz am tărde baietit. Răgaz am tărde. Răgaz erti perioadă, erti etapă. Răgaz speroși. Spero. Acțiunea stabilului urtiertoba. Romantiul urtiertoba. Da, xutianis monete bi. Cota ai xutianis monete bșiari. Cota alcoșa dine bebi. Sakmianovași. Sakmienoba, monetebtan dakavshirebit, finansebtan dakavshirebit. Tkveni nerviuloba chans finansebtan dakavshirebit. Rogorc makhsos pirvel gashlashi, tkven kondat ak finansebtan mimartebashi kargi situatsia. Magram khedavt rogor itsvleba, ai zustat rogor itqvian khome, ro tskhovreba kibia, zustat. Sadats ari aghmarti, ik aris daghmartits. Shemdeg vnakhot aba. Shua varianti. Shua varianti. Țină gashlashi, shua varianti. Arihok argi situația. Rogoz finansurat, aseve pirat urtiertobashi. Aba ak vnakhot ra khteba. Otkhiani kvertkhebi chans ak stabiluri. Finansuri stabiluri. Anu normaluri mdgomareoba chans. Khutianis kvertkhebi. Იქნება ცოტა შელაპარაკება, შეიძლება თქვენს თანამშრომლებთან, შეიძლება ოჯახის წევრებთან, მაგრამ ეს ისეთი შეგამათებაა, რომ აი დიალოგის გზით ძალიან კარგად ფშვიდობიანად რომ მოგვარდება. Რაც შეეხება ამას, ეს არის პაჟის კვერთხები, ვიღაცა ჩანს თქვენი მოწონებული ქალბატონებისთვის ვსაუბრობ. Ქალბატონისთვის ვსაუბრობ, რომ ეს არის თქვენი პარტნიორი, თქვენი შეყვარებული, რომელსაც აქვს სურვილი თქვენთან ყოფნის. Tu tkven mamakatsi brzandebit, mașin tkven iknebit es, romelic chans mamakatsi survilit rom qavdes partniori kargi, kalbatoni tavisi gemovnebis, ase vtkvat, tavis survilis ameb. Mesame varianti. Rvianis monetebi. Rvianis monetebi. Acțiunea servianis monetebi es aris mctelopa activopa da rom itkhovs samqaro tkvengan met aktivobas met sitsotskhlies unarianobas met mizandasakhulobas da rats gishlit tkven khels es aris tkveni piradi urtiertobis ai ragatsa mouzesrigebloba imito ro akamovida samianis khmlebi samianis khmlebi es aris ხმლების სამიანი უფრო ზუსტად ხმლების სამიანი ეს არის ემოციებზე დარტყმა ემოციებზე და ამ შემთხვევაში ნახეთ გვერდი გვერდ არის ორი გული ორი ადამიანის ურთიერთობას ეხება ეს ხო
ორი ადამიანის ურთიერთობას ეხება, ამიტომ თქვენ უნდა იყოთ მზად, რომ შეიძლება ასეთი რამე მოხდეს სამომავლოდ. აბა ვნახოთ, რამდენად გასერიოზულდება აი ეს და უშუალოდ აი ეს კონფლიქტია თუ რაც იქნება. Ჩვენ საუბრობთ ახლა მომავალზე, მომავლის ენერგოინფორმაციული ველი, პალას, ასე ვთქვათ, რა პალასაზედაც გახვალთ. Იმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. Calbatonebistvis, tu calbatoneb zandebit tken tken chakhart sheqvarebuli. Ras pikrobs aba tkeni chapikrebul pirovneba. Valetis monetebi chans ak seriozuli adamiani mamakatsi. Aba vnakhat tken surtiertobas sokur khedavs da isa karti. 7-ianis guli. Ak chans otsneba tkeni ertat qopnis. Aba vnakhot perspektiva am urtiertobis perspektiva vnakhot. Perspektivaში ეს პიროვნება არ ჩანს. თქვენ ცხოვრებაში პერსპექტივაში სხვა პიროვნება ჩანს. სხვა პიროვნება უფრო ძლიერი, უფრო შემდგარი და უფრო როგორ იცით, აი ნამდვილი ოჯახის კაცი იცით, რომელიც უფრო გამოგადგებათ. ეს არის შემდგარი პიროვნება და ეს კი ვალეტი აგური არა. ამისას ვერ დაიჯერებთ, მაგრამ ამისას ეს უნდა დაიჯეროთ, იმიტომ რომ ეს არის სერიოზული მამაკაცი. Რაც შეეხება მამაკაცებს ამასთან დაკავშირებით, აი ამ პასუხთან დაკავშირებით, რაც გამოჩნდა ამ მესამე ვარიანტში მამაკაცებისთვის. მამაკაცებისთვის მესამე ვარიანტი ჩანს, ისევ იგი ვერ რჩება მონეტების საქმიანობაში, ანუ ფინანსების საქმიანობაში მეტი აქტივობა და აქ რაღაც სასიყვარულ ემოციურ საკითხში ცოტა ნერვიულობა. აბა ვნახოთ თქვენთვის მამაკაცებო. Კვენტის მამაკაცებო, როგორ ხედავს აბა თქვენს მომავალს, თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად მომავალი ორი ადამიანის შეხვედრა ჩანს საქმიანი საუბრით. წარსულში რა რჩება აბა წარსულში? წარსულში რჩება სიყვარული. და ნახოთ მომავალში რა რჩება, მომავალში რა მოდის, მომავლიდან რა მოდის? მომავლიდან რა მოდის? თქვენ მოგმართავთ მამაკაცებო, ნუ მოატყუებთ ქალბატონს, ხო? Ნუ მოატყუებთ, იმიტომ რომ თქვენგან ჩანს რაღაც სიცრუე. Და ვნახოთ რა შედეგით დასრულდება, უბრალოდ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. რა შედეგით დასრულდება? Როგორც თქვენ ხართ განწყობილი, იგივე შედეგს მიიღებთ. ეს ქალბატონი გულით არ დგას თქვენს მიმართ, ნუ შედეგიც ასეთია. Რაც მოდის თქვენგან, იმას მიიღებთ. აი ესეთი იყო, ჩემო კარგებო, ჩვენი დღევანდელი ტრანსცენდენტული თამაში. ძალიან კარგად გავერთე, მინდა გითხრათ ალბათ თქვენს. შვენიერი, ნუ შვენიერი ლოგიკური სიტუაცია და ინფორმაცია წამოვიდა. ხო, ნუ მიიღეთ ეს როგორც თამაში. Ნუ გაასერიოზულებთ, მაინც ყველაფერი ჩვენი გონებიდან იმართება. Და ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. ისევ ჩვენზეა დამოკიდებული რა მოხდება, როგორ მოხდება, ვისთან გვექნება საქმე, ვისთან დავიჭერთ საქმეს და რის უფლებებს მივცემთ მას. ესე არ არის? რის უფლებებს მივცემთ მას? აი ესეა. ზუსტათაც რომ დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად მიიღეთ მონაწილეობა ტაროს ტრანსცენდენტულ თამაში. დიდი მადლობა რომ იწერთ ტაროს არხს და ხართ ჩემი არხის გამომწერები. გამოხატეთ თქვენი მაგლირება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, აი ქვემოთ. ქვემოთ დააწკაპეთ, იქით არის თუ აქეთ. დააწკაპეთ, თითოეულ თქვენ მოწონებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის, რომ უფრო და უფრო კარგად იმუშაოს თქვენთან მიმართებაში და უფრო ზუსტ ინფორმაცია მოგვაწოდოს და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ისეთივე იღბლიანი ყოფილიყოს თქვენი ცხოვრება, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. წარსული, აწყვეტს და მომავალის იღბლიანი სამივე. მაგრამ თუ ჩავარდნები გვექნება, ეს ჩავარდნებიც საჭიროა და აუცილებელი თქვენი და ჩემი სულიერი განვითარებისთვის. ამიტომ ჩავარდნებს არ შევუშინდეთ. პირიქით, მივიღოთ როგორც რეალური მოცემულობა ჩვენი სულიერი განვითარებისთვის, ჩვენი მენტალური განვითარებისთვის. ეს არის სამყაროს საჩუქარი ჩვენთვის. ნამდვილად მივიღოთ ასე. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.